რომ ჩამოხვალ, მარტო რიოს ნახავ და იგუასუში არ მოხვალ, ეს არის უდიდესი დანაშაული. ნახეთ რა ხდება! სრული შოკია! ეს არის სრული შოკი, ეს არის მსოფლიო საოცრება, სასწაულია. აბა უყურე რა ხდება. ღმერთო ჩემო, გავიდე იქით ეხლა. ხალხიც არის ძალიან ცოტა, აქ ვერ მიხვალ ხოლმე საერთოდ. ნახე რო სრული სასწაული, ეს არის ვაიმე! ეხლა წარმოიდგინე იქ რო იყო პანიმის დაბლა, ღმერთო ჩემო, აი ესეთ რამე. ქეთო, სად ნახავ? სრული შოკია ეს. აი ეს არის ბუნების ძალა და ბუნების ღმერთო, რა სილამაზეა. აი ამას ქვია ძალა. გადავირიე. გადავირიე. შარშან ვერ ვნახეთ და აბა შარშანდელი ხალხი კიდეხაც გამოსასვლელები ამის სანახავად. აუცილებლად.